მორჩა, მეტის პატიება აღარ შეიძლება, გაიგე? ასეთი რამე თუ განმე ვერ დაიწოდე, არ ვიცი რას გიზამ. ეს უკვე აღარ შეიძლება. ამოვიდა ყელში, გასახდელში იდგა და უმუსიკოდ ცეკავდა. ვარჯიშებზე აღარ შემოუჩებდა, გამოყვება ორიანი. Set. Rao balerina. Tkvi rame. Hota vitqvi. Me miwdivar. Midixa? Iparebi? Shegeshinda ara? Shen qopilxar kurdgheli da tsiqvi. Marto lachrebi garbian. Chem shishara balerina. Ar minda cidalba, sakhilboba minda. Me kide kargva minda. სპექტაკლში თამაშობ. ო, სპექტაკლში. ეგ არის რა, როცა ოჯახში კაცი არ არის, ჭიდაობას თავსანებებ და სპექტაკლში იწყებ თამაშს. არის შვილთან კაცი. მე ვარ კაცი. კაცი, კაცი კი არა, სათოთავი ციყვი ხარ.